ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. რამდენიმე საათის წინ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში ბრიფინგი გაიმართა მიზეზი ტურიზმია. განახლებული სტატისტიკის მიხედვით 2018 წლის ივლისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 10.9%-ით 1.39 მლნ-მდე გაიზარდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით გასულ თვეში ქვეყანას 845.588 საერთაშორისო ვიზიტორი ესტუმრა და მათ შორის 564.977 ტურისტი იყო, რაც 15%-ით აღემატება წინა წლის მაჩვენებელს. გაზრდილია ტურიზმიდან შემოსავლებით. უფრო დეტალურად ტურიზმის სტატისტიკას თელარა გელანტია გაგვაცნობს. თელარა, გისმენთ რომელი ქვეყნებიდან და რა მიზნით ჩამოდიან ძირითადად საქართველოში? შუადღე მშვიდობის ელენე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით თვეში ქვეყანას 4.600.988 საერთაშორისო მოგზაური ესტუმრა, რაც თითქმის 13%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. რაც შეეხება უშუალოდ ივლისის სტატისტიკას, ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან შედგა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ რუმინეთი, ესტონეთი, გერმანია, ინგლისი, პოლონეთი და ასე შემდეგ. დღეს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ივლისის სტატისტიკაზე პრესკონფერენცია გამართა, სადაც გიორგი ჩოგოვაძეს ვკითხეთ, რას აკეთებს, ან რა გეგმები აქვს იმისთვის, რომ თანდათან რაოდენობრივი ტურიზმიდან გადავიდეთ ხარისხობრივ ტურიზმზე, ანუ უფრო მეტი მაღალმხარჯულიანი ტურისტები მოვიზიდოთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უკვე მუშაობს იმისათვის, რომ მეტი მაღალგადახდისუნარიანი ტურისტი მოვიზიდოთ ჩვენ ქვეყანაში. ეს ხდება ორი სტრატეგიული გადაწყვეტილების მიხედვით. ერთი არის გეოგრაფიული ნიშნული, როდესაც ევროკავშირიდან ჩვენ მეტ ტურისტის მოზიდვას ვცდილობთ. ამისათვის არაპროპორციულად მეტი თანხები იხარჯება ევროკავშირის მიმართულებით. ამავდროულად ჩვენ ვავითარებთ ტურიზმის ისეთ სექტორებს, რომელიც თავის თავში გულისხმობს მაღალგადახდისუნარიანი ტურისტის შემოსვლას. ესეთები გახლავთ საქმიანი ტურისტი, რომელიც უფრო მაღალი დონის სასტუმროებს მოიხმარს. ამავდროულად გახლავთ სპა და გამაჯანსაღებელი მიმართულება. ეს ადამიანები უფრო დიდი ხნით ჩამოდიან საქართველოში, შესაბამისად მეტ თანხას ხარჯავენ ჩვენ ქვეყანაში და რა თქმა უნდა არის განმეორებითი, იმიტომ რომ მათ ჯანმრთელობას ეხება სიტუაცია. ასევე გამოვარჩევდი ღვინის ტურიზმს. ღვინის ტურიზმი გახლავთ ნიშური მიმართულება, თუმცა თავის თავში გულისხმობს, რომ უფრო მაღალგადახდისუნარიანი ტურისტები შემოდიან ამ ინტერესით. რაც შეეხება ვიზიტების მიზანს, ანუ ძირითადად რისთვის ჩამოდიან საქართველოში უცხოელი ვიზიტორები. ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით 2018 წლის პირველ კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების მთავარი მიზანი დასვენება-გართობა იყო. დაახლოებით 27% ჩამოვიდა მეგობრების და ახლობლების მოსანახულებლად, 16% კი ტრანზიტისთვის. ხუთეულშია შოპინგი და ეკონომიკური საქმიანობა. რაც შეეხება მთლიან დანახარჯებს, პირველ კვარტალში ვიზიტზე საშუალოდ დანახარჯი იყო 1060 ლარი, ერთი ვიზიტორის ჯამურმა დანახარჯმა კი შეადგინა $1.4 მილიონი. როგორც ეკრანზე ხედავს მაყურებელი, მთლიან დანახარჯებში ყველაზე დიდი წილი მოდის საკვებსა და განთავსების საშუალებებზე. წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარ-ივნისის მდგომარეობით საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალმა $1.661 მილიონი შეადგინა, რაც 305 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პროგნოზით წელს შემოსავლები 3 მილიარდამდე იქნება ტურიზმიდან, ხოლო საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა 9 მილიონს მიუახლოვდება. 2018 წელიწადი ტურიზმის შედეგების მიხედვით იქნება სრულად განსაკუთრებული და რეკორდული. ამას ადასტურებს ივლისისთვის მონაცემებით და მხოლოდ ივლისის თვეში 1 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ იმ ტურისტების ნაწილში, რომლებიც 24 საათზე მეტად ჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში, 15%-იანი მატება გვაქვს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამავდროულად აისახება იმ შემოსავლებში, რომელიც ქვეყანაში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან. წელს იქნება პირველი წელიწადი, როცა 8 მილიონს მნიშვნელოვნად გადაცდება და 9 მილიონამდე გაიზრდება საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები, ხოლო ამავდროულად 2018 წელი იქნება პირველი წელიწადი, როდესაც 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადაცდება შემოსავლების საერთაშორისო ტურიზმიდან.
უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის რეკომენდაციით უკვე რამდენიმე თვეა ახალი მეთოდოლოგიით ბევრად ზუსტად ვითვლით ტურისტულ დანახარჯებს, მათ შორის ვიზიტორების რიცხვსაც, მაგალითად ტურიზმიდან შემოსავლებში არ შედის ავიაბილეთების ფასები, ანუ შედის მხოლოდ ადგილობრივი ტრანსპორტის ხარჯები და სხვა ხარჯები, რასაც ვიზიტორები ადგილზე საქართველოში ხარჯავენ. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის პირველ კვარტალში 16.6% გაიზარდა ტურიზმის სექტორში შექმნილი დამატებული ღირებულება და მისმა წილმა მთლიანში და პროდუქტში 6.8% შეადგინა. ელენა. ეს იყო თელარა გელანტია ტურიზმის განახლებული სტატისტიკით ანალიტიკაში. მადლობა მას. დღეს სეზონის ბოლო გადაცემა